მაშინვე გადავდივართ უკვე პირდაპირ გქონდეს. 4 რი, რე, რა, რო, რუ. 3 3 4 თრი, თრე, შრა, შრო, რო, შუ. 7 3 4 ენის გაწეწეხებდა ერთად გავაკეთოთ. ეხლა ფერების თამაში ხო დავასრულეთ, ეხლა გადავიდეთ ენის გაწეწეხებზე. რა გაგაკვირდით, რამდენი ენის გაწეთები გაქვთ? რვა ენის გაწეთები, რომელიც ორი წინა მეთადინობაზე გავაკეთეთ, ხო? მოდი დავიწყოთ. პირველი, რომელიც ვიწყებთ? 3 4 აიხე, მარიხე, სიხე, სიკინჭილიხე, ხელასური, ვარვარახე, მარიამხე, პატარახე. რა არის შემდეგი? 3 4 აკამკამა, აკაციები, აპრილმა, არავნამა, ატკილის უტო, ანაზეულად, ათეულ ათას, ატმის ბურთელს, ავადაერთო, ავანგული, აკათეულა. მე იტისკოტიალო, დაჭრიჭ, მიჭრიჭ, მოჭრიალო, გადაგვსაჭრე საჭრიალო. მთებზე ისე მისვისებს, ცივა და წვიმა ცვლის, რა ნაღვლიანად ისმის წელს ხმარის ქადაციის, ცისა და მიწის სიმღვრე ახლა ორთავეს ხმის. მოგესალმებით. სულ ორი თვეა რაც დავიწყეთ მზადება ჩვენი ღონისძიებისთვის. ბევრს შრომობენ ბავშვები, ძალიან მონდომებულები არიან, ძლიერ მკაცრებიც ნუ იქნებით და მოუთმენლად გელოდებით. ნად რატომ ხდება ასე? ნათელს რა დასვლის ბნელი? რატომ გავდივარ გზაზე, როცა არ აქვს ველი? როცა არის ხაშელაურის პოეზია. ანკარა წყაროსავით სუფთა პოეზიაა, მალამოსავით ედება გულს. მისი ყოველი ლექსი ლოცვასავით წესეკითხია ყოველ დღე ღამე. უფალი, სამშობლო, ადამიანი, ბატონი ტარიელის უმთავრესი თემებია. და ქუქს გრიგალი ბასმაძლევს მძლავრად და ასაფრენად იწევებს თემით. მე როცა ქართულ მიწაზე ვდგავარ, მთელი სამყარო მე მოსახლეობა და მე ვეცადე ლექსის გემიდან მიწის ურიდან ზე ამეწია. ნისლებში ხვევდი სტრიქონს რემლიანს, რომ გასაშრობად მზესთვის მევწვია, რომ შემზარავით კირილთა გავა, თბილ მუსიკალურ გერად. სულთმახლილი აქვს მზის პირველ სქილებს, მთათა წვერებს რომ წითლად ამენთებს, რადგან მიწაზე არის სიკვდილი და ვერაფერი იმარადისებს, ალბათ ამიტომ მიწაზე ვერ ძლებ, ეს განთი ადის. ვერ იღებავს, იწვის გული, იწვის მიწის ღვება, დედამიწა ღვება. ყოფნი, სიწურება, ყაბლი, ნათლი, შემრჩევა, კლება. ღვთი შვიდ უფლის ახლოს არის სხვა და წევს უსასრულო ღამე, სადაც უფლის ხელი შეხვდა და წევს უსასრულო ღამე. თეთრი მდინარისკენ მიაქვს. როგორ მტკივა ყველაფერი, როგორ მტკივა მართლობ, მართლობ და მთელი ღამე მართლობ და სამშობლო შენი გული მათხოვე რომ ამ სიცილით შეიძლება ოდნავ უბედავს ნიავი, სუნთქვა არ ისმის ძის. გაზაფხულია, გვიანი, ცივა და წვიმა ცრის. ხმელის წნორების რიგია, ორივე მხარეს ზღვის. და გადაიტანს სახედან წვიმით გაჟღერთი ფრთას. წამოიყნესებს გულჯდილი, ზრავს გაციებულ ძვლებს, სამართლიანად უჩივის დღეს ამოთა და მზეს. მთებზე კი ისე ნისლის წევს, ცივა და წვიმა ცრის. რა ნაღვლიანად ისმის წელს ხმარის ქადაციის, ცისა და მიწის სიმღვრე. წმინდა თუ ბებერი, ზარზმა ჩვენ შემოგვს ფერის იმედის თვალის. დიდება ომში დაცემულ ცხრა ძმას, მათ თავიანთ ქარმა ანთება სულ ურჯეს მას და ნელა ბინდება ჩამოსცმის მწრებად. ეს 7 წამი მოგცა წამებად. მე ახლა ვდგავარ ქართულ მიწაზე. რა ვქნა თუ ეს საძმო წავება. მართლობ და ძვრებად ვდგავარ დათოვლის, მათობ და მთელი ღამე მათობ და სამშობლო შენი გული მათხოვე რომ ამ სიცილით ოდნავ უბედავს ნიავი, სუნთქვა არ ისმის ძის. გაზაფხულია, გვიანი, ცივა და წვიმა ცრის. ხმელის წნორების რიგია, ორივე მხარეს გზის. გულჯავრიანი ნივია, ხმელი წვიმზე ზის. რი, თრე, თრა, თრო, თრუ. შვიდ..